Mașase brunde, bit, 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 Pe pita, pirul rucsi, vitre gata, va treva în delicrilul piscan, helvaza, ertizalian, saint aresoc adri, mindagaciuenot, romet, salian, guinișna, rodesat stresul, urebdit, rilubas, romet, salian, han muclei, o, sariscan, schade, pe irekle, hariba, șulisa, da, pizina Ivanișulis, reacție, modit, nahotta, șem, drum, gan, vihilot. Sursam gzaze, zanot de usuru, da, zmuritana, drum, bagutkoa, premier-ministru bis, candidat, zidar, gobahizes. Hocargia moțona, albate emoțiați moețona, netcomiți moețona, nu ăla peri principii, trebuie să răsunahet, dar e buscat, da, varsnele, orive, irakle, politicurat, golismoț, hadia, da, orive, sustadit, sada, raunda, etquat. Ai mai interesat cu niște abece de lebe, birodesat, tutmet, sotia, care loba su, orive, tromes, goni, ăla s-a uprohang zilui, goni, ha? Mogi să mă uit, mi-o să mă uit, că nu am urgos, să am gadot, mascara, ze marfla, na, pirogi, mi-da. Ori cartul meu zilele dai grupa, trei schi de mogui pe la Ruset, la Ucraina, și da, mi-o să am zis un rog, asta am tălsat cartul ăsta, am rățat sau grupa, da, trei sro, rațat omi, ce nu ar garantora biro, am cotat și omi iar arista, mi-e ore mare u polis, xamnul sau itare, da, am cotat și omi iar arista, mi-e omrom, i cacao, e bendat, stivul benrom, i și ia ca un borot, bis imperia, da, i da, am rățat, rata marfala cam de armoides. Ho, ne-am uitat la ce e, bă, e, ha, ce un streon de lesut, cu atam, care e luba, s-a scarat, s-a mulțit, cu atam, teatralul, da, gmas, ce mi-a zrit. Ho, e, sai, tuta ragoria asociat. Am conaiit citro, mei patronem, zoo magazia și mi-a uitat, dar tu te cuși, mi-a reolier și gada i-o anada, mi-a ore tu te cuși, ubrau tu te cuși, să ca galie bi și uțu ala, este tot ca e sa da mia nebi, ce pa schua și dar e bați mogul cu anamagram, e sa da mia nebi, e alul dar ian, ai zusta asa haue, în colo pe sa ața o niște emit omrom, nu mă tarau cu tamu cu develic zaunile, nu mă tarau cu tamu cu develic politicis, cansa zuris, și am de gina bige bis gada de gmisa și oale baho, dar și sa ba mi-a dat, e scola pe. Ești în arți individe pe iar, e supleba Ivan Ișulma, Am văzut situația sa urube, s-a tăiat cosma, urube, m-a tăiat, gaulili scenarii, da, se șem de gubra, odin a guaxul de strom, am adamian nebis, pizina Ioanișul, spirul lecșida, și asta am văzut, regim izbune, ba ubra, odin și icleba, candidatii status mi-u irept, tu armi-u irept, rahat, viza liberalizației, icleba, am văzut, anaș tu ara, rahat, ganice, rena, am văzut, s-a utar tauze, am văzut, usul, am ascas, o peste ubra, odin și icleba, am ati bune, ba o tisic neba, patronul cumului regimii, romel, zdam, ok, de bulli, icleba, am hold, am hold, rusuli și narsis, rusuli bune, bis. Cone oligarxe, da, ce un aguaxo de strom, e sa da mie biroica ce magate sau brobnen, ojaxe, sitmin de ebze, cartul obaze, spizine un șuliar, sa da mie în romo, certi tu ergați lui serum, armoet uebia, rom, sit cu arga ete, haos dar odek, în vârst cu irak legari vașul sarga da oca neboda, trebuie să ești tu și tauze irak legari vașul lucru. Ce e izleba? Da, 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 Romeli paiki, romeli chan, natsua, romeli paiki, gazira, imisui, rom, ragaz, tamașii, partia, moe, goda, asta, și negara, pe mine, cu absolut, stauari, rom, am adamian, neptan, ertad, am heli suplebit, eurocaușiris, candidat, statusi, dar ceva, aparatina, purcel, da, im tauar, mizan, subraud, ermi, ohce, romeli țaris, eurocaușiris, supasovanic, euroba, romeli, adamian, biarian, bariere, biarai,
არა საკუთარი პერსონების გამო, არამედ იმის გამო, როგორი მართვის მექანიზმი შემოიტანეს ჯერ საკუთარ გუნდში და მე ზოგადად ეგრე მგონია. Რა სტანდარტსაც დემოკრატიის, რა სტანდარტსაც ამკვიდრებს, ნებისმიერი გუნდი, ნებისმიერი ადამიანი საკუთარ გუნდში, საკუთარ გარემოცვაში, საკუთარ სამსახურში, იქ სადაც აქმიანობს ყოველდღიურად, იმავეს გამოიტანს გარეთაც და შესაბამისად იმავეს დაამკვიდრებენ ქვეყანაშიც. Ყველაფერი წყდება ზევიდან ქვევით. Მათ შორის ამიტომ აღნიშნე ყველას მეთქი. ყველაფერი წყდება ზევიდან ქვევით. Ერთი ადამიანის გადაწყვეტილების მიხედვით, ხო, ჩვენ გვახსოვს ისიც, საახალწლო საახალწლო მისაოცი ბარათები, როდესაც გაორცელა და თურმე უკვე აღარ იყო პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, ხო? მაგრამ ამ ჯერზე ბიძინა ივანიშვილი მის მიმართ ნიკა იყო ლოიალური, ცალსახად, წინასთან შედარებით მოსატანიც არ არის, ხო, წინაზე რაც დაემართა ირაკლი ღარიბაშვილს, მისაოცი ბარათებს მიღმა, მისი განცხადება იყო პრემიერ-მინისტრის რანგში და აღარ იყო პრემიერ-მინისტრი, ხო? ამას ჩემი აზრით აქვს ან კონკრეტული მიზეზები და საფუძვლები ძალიან მოკლედ ვიტყვი. Პირველი არის ის, რომ ვაღიაროთ ირაკლი ღარიბაშვილი იყო პრემიერ-მინისტრი და ეს მუშაობს. როდესაც მაგალითად ჩაატარეს ის დიდი კამპანია და დადიოდნენ რეგიონებში და ადამიანებს ამ ყალბმადლობას, მიუხედავად იმისა, რომ საჯარო მოხელეები იყვნენ ესენი, მშვიდობისთვის ახდევინებდნენ. ხო, რესურსი ამ ადამიანში ჩადებული ერთი, პარტიული. მეორე, ირაკლი ღარიბაშვილი მეორე მნიშვნელოვანი რაც არის, ირაკლი ღარიბაშვილის მართ ლოიალური იმიტომ იყო ჩემს, იმიტომ არ გააგდო, რომ ხო, ვაღიაროთ ეს ადამიანი, ეს გუნდი უკვე კეთროვანია. ანუ მარჭიტო. ხო, კეთროვანები არიან, ახალი სახე, ესე ვთქვათ, ახალი შენაძენი ამ გუნდში ვერ აღმოჩნდა. ერთადერთი მინისტრი შეცვალეს, ეს იყო თავდაცვის მინისტრი და მოიყვანეს ირაკლი ჩიქოვანი, რომელიც 2000 არ არის ახალი სახე. ერთი და მეორე 2016 წელს ბიზინა ივანიშვილს ისე მწარე დაგინებდა და ანუ ისეთი ეპიტეტებით ამკობდა, რომ არ ვიცი ალბათ მე რა გიორგის არასდროს არ მოგიხსენებია ეგრე ადამიანები, რომლებიც შეიძლება ითქვას, ხო, ანუ არასდროს არ ყოფილიყვართ მისი გუნდის წევრები და არც ვაპირებთ. ამიტომ გვახსოვს, ეს არის უბრალოდ კეთროვანი გუნდი და კიდევ ერთი რაღაც ბოძი მოეშალა საკუთარი აი ამ ქნილებიდან, პარტია რასაც ქვია, ხო, ჩემთვისაც ამგებიანი იქნება და უბრალოდ ყოველს თავისი როლი მოურგო და დამატებით განხეთქილებას ხელი აღარ შეუწყო. კლასიკური ტიპური რაღაც ოლიგარქიული ნაბიჯი იყო, რაც მას ახასიათებს. მადლობა ნიკა და გიორგი, მე მაინც იმაზე მეფიქრება, კობახიძეს რისთვის უნდა გადაუხადონ მადლობა? მადლობა მშვიდობისთვის, მადლობა ევროკავშირისთვის დაკავებულია ეს სახელები, ხო? ფიზიკურად ვერ დააპატენტებს ირაკლი კობახიძე და აი ახლა რაღაც ახალია მოსაფიქრებელი. მადლობა რის ბიზნესს უხდის მადლობას. ესეც დაიწყო, ანუ ყველაფერი ბიზნესს ბიზნეს დაბრალდა, ან ბიზნეს გამოიმივიღეთ ევროკავშირის სტატუსი და ასე შემდეგ. არა, ანუ მე აქ ვფიქრობ, რომ ეს არ ყოფილა ამ რჩევლის გაკეთებული განაცხადი და არც ცვლილება, ან ის რაღაცა ჯამი შესაკრებთა განაცვლები, ხო, განაცვლები ჯამი რო არ იცვლება, ეს მართმა ამ რჩევლმაც იცის ძალიან კარგად. მე ვფიქრობ, რომ თვითონ შიგნით პარტიაში კლანური მართლობა იმდენად გაძლიერა, რომ ივანიშვილს უქმნიდა უკვე საფრთხეს, ანუ შეიქმნა ჯგუფები, რომლებიც მოერგვა სისტემა და ეს ამიტომ არ იყო ხალხისთვის გაკეთებული, შიგნით იყო, შიგნით. ამიტომ დარჩა ღარიბაშვილის ყველა მინისტრი და შეიცვალა მხოლოდ ერთი, იმიტომ რომ წინა გათავისუფლების და გაშვების დროს ყველა მინისტრი გაყვა ღარიბაშვილს, ხო? ამჯერზე ეს არ მომხდარა. იმიტომ რომ ესეთ სიგნალი იყო პარტიაში შიგნით. და ამ შემთხვევაში პარტიაში გაუშვა ღარიბაშვილი, რომელსაც იქ გავლენები არ აქვს და არაფერი ეთქმის და კობახიძე გაუშვა მინისტრთა კაბინეტში, სადაც ის ერთ მინისტრსაც ვერ დანიშნავს საკუთარ კაბინეტში. ანუ ეს არის სასჯელი, რომელიც მიიღეს ვითარების არევისთვის ბიზნესს. ორივე მიიღო სასჯელი და როგორც ახლა გამოჩნდა კადრები, თვითონ ბიზნესს მობერებული არის, ანუ ისე აღარ არის, როგორც რამდენი თავის დროზე როცა წავიდა პოლიტიკიდან, ცხადია, ხო? და ასევე ისინი კარგად იაზრებენ, რომ რუსეთ ის მდგომარეობაც არ არის კარგად, მთლიანად დამოკიდებული არიან რუსეთზე, იმიტომ რომ მათი ყველა ნაბიჯი გავს რუსულ ნაბიჯს და იმასაც კარგად იაზრებენ, რომ ასევე გაჟღერდა ქართული ოცნების მიერ, რომ საქართველოში პოლონეთის кейსი ვერ მოხდება, ანუ პოლონეთის არჩევნები, როდესაც ოპოზიცია გაერთიანდა, კონსოლიდირდა და ასე დაამარცხეს რაღაცა ავტორიტარული რეჟიმის კერმინალი სახელმწიფოს ლიდერი, აქ ეს არ მოხდება. ანუ ამის შეში არის, ვინაიდან ისინი აჟღერებენ, რომ ეს არ მოხდება, ანუ ამის ეშინიათ. და სწორედ ეს არის, რომ ბიძინამ ესეც დაინახა, რომ ამის საფუძვლები იქმნება უკვე
საქართველოში, რომ ოპოზიცია რატო ერთად დადგეს. Თუმცა ოპოზიციასაც ჭირდება ამ მხრივ ცოტა მეტი წინდახედულობა და მეტი მუშაობა იმისთვის, რომ მოუსმინოს ხალხს. Არა, ხალხს უბრალოდ ხალხს მოუსმინოს, რომ საზოგადოების 60% კლევებში ყველანაირი კლევით რაც კი სანდო კლევა არის, 60%-მა არ იცის ვინ უნდა აირჩიოს, ხო? Anu საზოგადოებას შეუძლია რაღაც ოპოზიციის გარშემო გაერთიანდეს, თუ ოპოზიცია ამას მოისურვებს და თუ მოუსმენს ხალხს. Ხალხის მოსმენა ყველაზე მთავარი და ოპოზიციის ლიდერებმაც ეს უნდა გაითვალისწინონ, ანუ ერთი ადამიანი არ წვეთს რაღაცას, როგორც ხო თქვით წეღან. Ანუ თავის ამომრჩევლებს თუ მოუსმენენ, ზოგადად ხალხს თუ მოუსმენენ, მიხვდებიან, რომ ის 60% მათ შეიძლება ძალიან თავისუფლად მიიღონ. Ეს ერთი. Ამიტომ ეს ყველაფერი ივანიშვილი ძალიან კარგად ხედავს, იმიტომ რომ ივანიშვილს ყავს კარგი მრჩევლები, მათ შორის ბევრი კვლევაში გამოჩნდა, რომ ეს რუსულ პოლიტექნოლოგები მათ ეხმარებიან, ზოგადად message box-ების შემუშავებაში და ასე შემდეგ და ყველა ნაბიჯი. Მაგრამ მოშეცთან არებიათ ახლა ურთიერთობა. ხო, მოშეც მე არ ანუ ამის დადასტურება ახლა რთულია, მაგრამ მეც მოშე მგონია უბრალოდ ადამიანი, რომელზეც რაღაცა ის არის გადადის, ფოკუსი გადადის, მაგრამ სინამდვილეში იქ რუსები უფრო მეც ეხმარებიან, ვიდრე მოშე, უბრალოდ ჩვენ მოშეზე ვლაპარაკობთ და რუსებზე. Ესეც ერთ-ერთი ამერიკის ელჩვანს ხო თქვა FSB-ს სახელმძღვანელოები თქვენ საუბრებიანო ქართულ წელზე. Და სხვათაშორის მეთოდოლოგია ერთ-ერთი გავს. მეთოდოლოგია ზუსტად ჰიბრიდული რუსეთის ჰიბრიდული ომის კვლევარი ვარ და ზუსტად ხედავთ 2012 წლიდან მოყოლებული დღემდე როგორ რუსულ მეთოდებით მოვიდნენ და ასე აგრძელებენ ზუსტად. გამორიცხულია, აი ხშირად ჩემ სტუდენტებს უსამხამე კითხვას, ის ოლიგარქები, რომლებიც პუტინს ეწინააღმდეგებოდნენ, ანუ ის ადამიანები, რომლებიც პუტინის რეჟიმის წინააღმდეგებოდნენ, იყვნენ ისინი ან მკვდრები არიან, ან არ არსებობ გაქცეულები არიან და იმალებიან. Რატომ არის ივანიშვილი პოლიტიკურად ასეთი აქტიური დღემდე? Ანუ ამას კითხვაზე პასუხი ერთადერთია, იმიტომ რომ ის თანამშრომლობს რუსეთის რეჟიმთან. Სხვა შემთხვევაში ის თუ პუტინის რეჟიმის წინააღმდეგე და საქართველოს მართლა დასავლეთისკენ მიყავს, ევროპისკენ, მაშინ ის არ იქნებოდა აქ ამ ფორმით და ამ სიძლიერით, ხო? ხო და ეს უნდა გავიაზროთ, ისინი თამაშობენ რუსულ თამაშს, მაგრამ რუსულ თამაშში ასევე არის შიშები, როგორც რუსეთს ეშინია დღეს წაგების, ისე ეშინიათ მათ სატელიტებს ნებისმიერ ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ ქვეყანაში. მაგრამ მაინც ძალიან აქტუალურია კითხვა, რატომ დაბრუნდა საჯარო ველზე ბიძინა ივანიშვილი, რადგან ეს არ არის მისი კომფორტის ზონა, პირიქით ეს ის არის, რისი კატეგორიული მიუღებლობაც აქვს ოლიგარქს. მაშინ რატომ? იმიტომ რომ აი თუნდაც დღევანდელი დღეც ეს ჩურჩული კარნახი მითითება შეუძლებელია მისთვის იყოს კომფორტის მოკვრელი. Რამ გადაწონა? 8 მილიარდს ახლოს რომ ხედავდეთ, უფრო დაიჯერებთ რომ გაქვთ თუ უფრო ოთახის მეორე მხარეს რომ ხედავდეთ, ანუ მის ფაქტორი სასოგადოებაზე შეიძლება ესეც გავზომოთ. Მეორე ის რომ ანუ როგორც თქვით გადაადგილების დროს, ანუ ჭადრაკის თამაშის დროს მან შეაწება, შეაკავა ის რღვევა რაც პარტიაში იყო, ანუ რაც უფრო ახლოს არის შობელი შვილთან, უფრო შვილი მშვიდად არის, ხო? ხო და ზუსტად ამ როლს ამ ფუნქციას ასრულებს, ანუ მათი მშობელი ახლოს არის შესაძლებამისად, შვილს არაფერი არ დაემუქრება, ანუ იმ სისტემას, იმ რეჟიმს რაც შექმნეს, არაფერი არ უნდა დაემუქროს. თუმცა ვფიქრობ, რომ ამ წელს ამ მოცემულობით და იმ შემართებით, რაც არის დღეს საქართველოში და ხედავ და იმ ფრუსტრაციით, რაც საზოგადოებას ჭირს, სრულიად თავისუფლად შეიძლება გამოიძერწოს ახალი ძალებით და ახალი გაერთიანებით, ნებებით, რომლებიც მორალურად მიუდგებიან საკითხს, იქ მე ეს 8 მილიარდიც ხრება, ზუსტად ზელენსკიმ რაც გააკეთა, ხო? ანუ ზელენსკიმ დასავლეს და მთელ სოფლიოს დაანახა მორალური პოლიტიკა, რაც ნიშნავს, ან მორალის წონმხარეს და ღირსების ქონა, რაც ნიშნავს, რაც უცხო დასავლეთის დასავლეთვით ამან გამოაფხიზლა, ხო, იმ ლეთარგიული ძილიდან, რომ უცებ აღმოჩნდა, რომ არსებობს პოლიტიკური მორალი და არსებობს რაღაცა ღირსება, რომელსაც დაცვა ჭირდება და ოპოზიციამ თუ ეს ღირსება შემოიტანა და დააბრუნა და გააცოცხლა, რომელიც ბევრი წლის მანძილზე უკვე მართლდაკარგული იყო, შანსი არის ძალიან დიდი, მილიარდები გადაიწონოს და საზოგადოებას დაუბრუნონ რწმენა, თვითრწმენა და უთხრან, რომ კი თქვენ ჩვენთან ერთად შეძლებთ ამ ქვეყნის რაღაცა სწორგზათა წაყვანას და უკეთეს ცხოვრებას. ანუ ისე კი არა, როგორც 2012 წელს უფასო ფული და ასი ქარხანა დაპირდნენ, რომელიც და კიდე უამრავი დაპირება, რომელიც ვერასდროს ვერ შესრულდა, ხო? ანუ ქუჩაც ვერ დააგეს, ისე რომელიც ერთი ქუჩაც ვერ დააგეს, ისე რომ არ გაპრობლემდა და არ გაიწევა 2 წელი და 100 წელი და ასე შემდეგ. სტანდარტში იყო პრობლემა. ხო, ხო, სტანდარტში იყო. კი, კომპეტენციაში და სტანდარტში. Და ზუსტად მინდა რომ ახლა ოპოზიციაზე გადავიდეთ და ვისაუბროთ ასევე საარჩევნო წელზე, იმიტომ რომ мотиваცია მნიშვნელოვანია და პრინციპში ამ უთანასწორო ბრძოლაში ოპოზიციას ისა აქვს, ოპოზიციის ნაწილს
უფრო ზუსტად რომ თქვა, რაც ვერასდროს ექნება ქართულ ოცნებას და არასდროს ქონია მას. Ეს არის ღირსება, ეს არის სიმართლე, ხო? Რაც აქეთ ამხარეს არის და რაც a priori აძლევს პოლიტიკოსებს დიდ უპირატესობას ხელისუფლებასთან მიმართებაში, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. Ამ მრჩევლისთვის მხოლოდ ის რომ მას ოცნება არ მოსწონს და მისთვის ოცნება უღირსია, არ არის ეს წონადი რომ აი ოპოზიციაზე შეაჩეროს არჩევანი. Რაღაც ნებისმიერ ადამიანს სჭირდება, მით უფრო როდესაც იმედგაცრუებებზე საუბრობთ ჩვენ მათ შორის ამ ეთერში, ხო? Ამას შეიძლება ოპოზიცია არსებული, რასაც ჩვენ ვხედავთ ვითარების შესაბამისად, ვერ აძლევს ხალხს. Აი სად ვეძებოთ პოლიტიკოსების პრობლემა? Კიდე რანოი გაერთიანებების ჩამოყალიბების გაჭიანურების ნაწილში. Მოკლედ, ბევრი დაბრკოლება და ბევრი დილემა ხო აქეთ ამ ხალესაც. Ხო, პირველში ძალიან მოკლედ ვიტყვი ივანიშვილის ლეგალიზ საკუთარი თავის ლეგალიზებასთან პოლიტიკაში. Მე მგონია რომ ეს იყო წინასწარ განსაზღვრული ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩემი აზრია რომ კანდიდატის სტატუსის პარალელურად ის უნდა გამოჩენილიყო და ეს ეტაპობრივად დაიწყო გასვენებებში სამძიმრებზე სხვა სხვა მიღებებზე გამოჩენით რომ მასთან უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი დაკავშირებული. Რომ დღეს ეთქვათ კობახიძეს მადლობა კანდიდატის სტატუსის ბატონო ბიძინა. Სურო არ გამოჩენილიყო ბატონი ბიძინა ივანიშვილი. Კი, მაამდეს თქვენ ოღონდ აქ არის თავი საზოგადოებრივი აღქმები. Ბიძინა ივანიშვილი იმ ფონზე როდესაც ვაღიაროთ, თავი არის ეს რომ ქართული ოცნებით სათავეში და მას ასე ყიდიან ისინი, საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი, ამ ფონზე უნდა გამოჩენილიყო, იმიტომ რომ მათი პოლიტიკა აღმოჩნდა წარმატებული, ის რომ გაყიდოს კარგად, რომ თან მშვიდობა შეინარჩუნა, თან ცალფეხზე არ დადგა და მიიღო კანდიდატის სტატუსი. ღირსებით დაიმსახურა ის, რასაც ოპოზიცია უმით ცდილობდა, ეს ცოტა უტრირება რომ გავაკეთოთ. Კი, გადაღებული ფრაზა ღირსებით ევროპისკენ, ხო, ყველა მეოცნებე ამას იყო. Აი ამის ფონზე უნდა გამოჩენილიყო და ამ დროს თვლი მე მნიშვნელოვან მნიშვნელოვნად იმის ახსნას არაუბრალო ტრაფარეტული განცხადებებით იმისა რომ აი ქართულ ხალხს მიანიჭეს კანდიდატის სტატუსი არა უნდა აუხსნათ მომავალში რა შეიძლება გამოიწვიოს ამ ყველაფერმა ამან შეიძლება უბრალო დაგვატორმუზოს ან დაგვამუხრუჭოს ესე ვთქვათ ბოდიში ჯარგონისთვის იმ გზაზე რასაც ქვია ევროკავშირის უფასოვანი წევრობა თუ ხელისუფლებას ვერ შევსვლით იმიტომ რომ ივანიშვილი შეიძლება მგონი ზედმეტია დაგვამუხრუჭოს დიახ იმიტომ რომ ივანიშვილი და ევროკავშირი ერთმანეთთან შეუთავსებელი ამოულენებია ერთმანეთისთვის ამიტომ ხო ეს უნდა გვახსოვდეს თუ გვინდა ევროკავშირის წევრობა 2024 წელს უნდა შევცვალოთ ხელისუფლება არსებული რეჟიმი ეხლა რა შეეხება იმას ანუ საარჩევნო წელს და აი ფრუსტრაციას და არსებულ ველს ფრუსტრაციას და ნიჰილებს ხო პირველი უნდა გვახსოვდეს რომ შიშით ვერ დავამარცხებთ ეს არის შემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი და პრეცედენტი არ არსებობს იმისა რომ ადამიანებს შიში გადაეტეხათ კიდევ უფრო მეტად შიშზე საუბრით და აპელირებით და ძალიან მარტივი მაგალითი არის მაგალითად პინოჩეტის დიქტატურა სწორედ რომ შიშზე იყო თავიდან ბოლომდე დაფუძნებული დევნაზე ადამიანები საერთოდ კუნძულზე გადაასახლეს ვისაც კი განსხვავებული და კრიტიკული აზრი ჰქონდა დაახლოებით 30000-მდე ადამიანი უბრალოდ სიცოცხლეს გამოასალმეს საკუთარი პოლიტიკური შეხედულების გამო და ბევრი დღემდე უბრალოდ მათი ცხედარიც კი ვერ იპოვეს ოჯახებთან ამ ვითარებაშიც კი ოპოზიციამ გაერთიანებულმა ოპოზიციამ მიუხედავად იმისა რომ იყვნენ ღიად მემარცხენეები ღიად მემარჯვენეები მათ შორის სოციალისტები ანუ დიდი კონტრასტული სხვაობა იყო მათ შორის მოახერხეს გაერთიანება პოზიტიური გზავნილის ქვეშ და პოზიტიური გზავნილის და კამპანიის გარშემო. ეს იყო პირველი გზავნილი, იყო უარის ზალა, არა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა ხმა უნდა აიმაღლონ ჯერ რაღაცის წინააღმდეგ და რაღაცის მხარდასაჭერად, ხო? ეს არა იყო პირველი უარი რეჟიმს და საყურადღებო აქ არის ის, რომ ეს მათ მოახერხეს რეფერენდუმზე, ანუ მოახერხეს საკუთარი ხმით, საარჩევნო ხუნტამ, კი, აქტიურობით გარდატეხეს რეჟიმი, დიქტატურაც კი გარდატეხეს, იმიტომ რომ იმდენად მაღალი იყო აქტიურობა ამ დღეს რეფერენდუმის დღეს პლუს იყო რა თქმა უნდა საერთაშორისო დაწელა დაწოლა უბრალოდ აღარ მოახერხა გუნდის შენარჩუნება დაიწყო რღვევა და კი მოუწია რომ მას საბოლოო ჯამში თანამდებობა დაეთმო ანუ ეს ისტორია და პარალელი იმიტომ მოვიყვანე რომ ჩემი აზრით დამაზიანებელია ყოველთვის ცუძი აპელირება ადამიანებმა უნდა იგრძნონ არა სხვისთვის ანუ სხვის მხარდასაჭერად არ მივიდეთ არ უნდა მივიდეთ არჩევნებზე პირველში საკუთარი თავების მხარდასაჭერად უნდა მივიდეთ იმისთვის რომ ერთხელ და სამუდამოდ გადავწყვიტოთ როგორ ქვეყანაში გსურს ჩვენ ცხოვრება ანუ როგორ საკუთარი თავისთვის უნდა გამეტებოდეს მეტი უნდა გამეტებოდეს უკეთესი ქვეყანა ხო როგორ ქვეყანაში სურს დეა ცხოვრება მაგალითად დეა უნდა ხედავდეს ამას კონკრეტულად ან სწორი ალტერნატივა უნდა დაინახოს როგორ იქნება მაგრამ მოქმედება აუცილებელია მარტო დანახვა არკმა ზუსტად მაგამდე უნდა დაინახოს სწორი ალტერნატივა იმასთან დაკავშირებით როგორი იქნება დიასთვის თავდაცვის სისტემა, როგორი იქნება ეკონომიკა, როგორი იქნება ჯანდაცვის სისტემა, როგორი იქნება განათლება, რომელსაც ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ, ხო? Ანუ საბოლოო ჯამში უნდა დავიდეთ კონკრეტულ თემებამდე და როდესაც თქვენ საუბრობთ აი იმ
შეთანხმებაზე, ღირსებაზე, სიმართლეზე. Ეს ყველაფერი ჯამურად, კომპლექსურად ერთ პაკეტში მოგცემს იმას, რომ ხო, ერთ მაგიდასთან საბოლოო ჯამში უნდა დასხდნენ ოპოზიციური ლიდერები, თუ როგორც უნდა უწოდონ საკუთარ თავს, არ აქვს მნიშვნელობა ოპოზიციური პარტიები და საზოგადოება საბოლოო ჯამში უნდა ანახონ 5, 6, 7 საკითხი, რომ ამაზე ისინი თანხმდებიან, რომ მაგალითად არჩევნებიდან 100 დღეში პირობითად, 2 თვეში, 3 თვეში ისინი ძალიან სწრაფად მკივნეულ რეფორმებს გაატარებენ იმისთვის, რომ ხვალ ნიკა სახლიდან რომ გავა, სუსტად ეცოდინება, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი რეიძე უსაფუძვლოდ მას არ გააჩერებს და რაღაც ადმინისტრაციული წესით აბსურდული ბრალდებით არ დააკავებს. ხო, ანუ ყველა უნდა გამოცდილება გამოცდილება, ხო, ანუ ნებისმიერს მაგალითად პრობაციონერმა უნდა იცოდეს, რომ მას იძულები და ჩვენ ხშირად მაგალითად ამ თემებზე როდესაც საუბრობთ, გამოყოს ეს ადამიანები, როგორც აუცილებლად აპრიორში დამნაშავეები, ოღონდ ისიც უნდა გახსოვდეს, რომ ისინიც ამ რეჟიმის მსხვერპლებიან ერთად. წარმოიდგინეთ, ადამიანი პატიმრობაში ან პრობაციონერი, მას კიდევ რეჟიმის ზემოდან აწვება, რომ აუცილებლად წინასაარჩევნოდ მასზე უნდა იმუშაოს, თორე დამატებით მიიღებს იქ რაღაც შეობა 7 წელი დაუმატონ, 5 წელი, 7 დაუჭირონ და ასე შემდეგ. ხო, ამ ადამიანებმაც უნდა იგრძნონ, რომ შემდეგი ხელისუფლება მათ ამ წნეხში არ მოაქცევს და ისედაც თავისუფლება წართმეულ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ლეგიტიმურადა ეს ყველაფერი, ხო, დანაშაული ჩაიდინა, წავიდა ციხეში, ხო? კიდევ უფრო ზევიდან მის ოჯახს არ დააწვება. ამიტომ კონკრეტულ თემებზე, კონკრეტულ პრობლემებზე საუბარი და შეთანხმება საბოლოო ჯამში საზოგადოებას აჩვენებს თავს. ამ ადამიანს შეუძლეთ პოლიტიკის კეთება, იმიტომ რომ პოლიტიკა არის პირველ რიგში ურთიერთობა და სერვისი. მე ჩემთან ისინი საუბრობენ, შემდეგ თავაზობენ სერვისს, ერთმანეთში შეთანხმდნენ და ეს რაღაც ტრაფარეტული კოალიციური მართლობა მართლა სადღეგრძელო არ იქნება. ისინი შეთანხმდნენ, რომ აი ამ 7 საკითხს ხელისუფლებაში მოსვლიდან უმოკლეს ვადებში ჩემთვის ამ პრობლემებს გადაჭრიან. დიდი მადლობა ნიკა და აი გიორგი, თქვენ ერთად შევაჯამებ, როცა საუბრობთ ოპოზიციაზე, რა გამოწვევები, იმიტომ რომ გასაგებია განსხვავებები, ხო, შეუძლებელია სხვადასხვა პოლიტიკური ძალის ხედვები სრულად უნისონში იყოს. აბა რატომ არიან სხვადასხვა პარტიაში? ხო, აქ ერთი ლეგიტიმური და რიტორიკული კითხვა ჩნდება აბსოლუტურად. თუმცა არის რაღაც უპირატესი, აი რაზეც ნიკა საუბრობდა, ის რომ გინდოდეს უკეთესი და შენთვის არ გინდოდეს ის რეალობა, რომელიც ახლა არის საქართველოში. აი სად არის ოპოზიციის დილემა ან პრობლემა და არის თუ არა დაძლევადი? ოპოზიციის დილემა მარტო ოპოზიციაში არ უნდა დავინახოთ, ცოტა შორიდან დავიწყებ. 2005 წელს როდესაც პუტინი მოვიდა ხელისუფლებაში, პირველი ეს დაისახა მიშნად, ეს იყო ოპოზიციის განადგურება, ანუ მთლიანად მოსპობა. მეორე იყო მედია და მეორე იყო სამოქალაქო სექტორი, ანუ ეს სამი ნაბიჯი გააკეთა და ასე მოიპოვა მთლიანად აბსოლუტური ძალაუფლება რუსეთში. ჩვენ შემთხვევაში 2012 წელს, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა ქართული ოცნება, ზუსტად რუსულად დაისახა ოპოზიციის განადგურება. ოპოზიციის განადგურება სხვადასხვის უკვე წასულ მაგარებაშიულმა კითხვა რა დარებიდან უნდა გაგაქროთ ოპოზიციას. კი ბატონო, და ეს ყველა ნიშანი იყო ამისთვის და ივანიშვილის 2013 წელს განცხადებაც უნდა გავიხსენო, როდესაც თქვა რომ მას სჭირდება პოლარიზება, ჯანსაღი პოლარიზება უნდა იყოს თეთრი და შავი და შუა უნდა გაიკრიფოს. ანუ ამ ალგორითმში მოათავსა მთელი საზოგადოება და მთელი ქვეყანა, გახდა ბოროტი ნაცები და კეთილი ქართული ოცნება და ყველა ოპოზიცია, რომელიც მანამდე გაჩნდა ან ჩდებოდა ეტაპობრივად, ყველა ვინც აკრიტიკებდა ქართულ ოცნებას იყო ნაცი, მკვლელი, სისხლიანი ცხაწერი და ასე შემდეგ, ანუ გააშექმნეს სახელდებები, რომლის იქითაც უკვე საზოგადოებას რთული აუხსნა მე ის სისხლიანი ცხაწერი, ანუ ამით მოვიდნენ, პროპაგანდით მოვიდნენ ხელისუფლებაში და ეს პროპაგანდა გაავრცელეს. 2014 წლიდან ტროლების ფაბრიკები შექმნეს უზარმაზარი, რომელიც საზოგადოებას მთლიანად ოპოზიციის დისკრედიტაციას ეწეოდნენ და ეს ქსელები იყო არა მარტო უბრალოდ პოლიტიკური, ასტროლოგები, რაღაც მეცნიერები, რაღაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსებდით ჩვენს მლანძღვებს. კი ბატონო, მეტამში დაუღო ხარიმო ხო დაკავშირებს. საზოგადოება შევხედოთ, რომ ამას საზოგადოება მთლიანად მომართეს ოპოზიციის დისკრედიტაციისკენ, ან ოპოზიციის წინააღმდეგ. ამავდროულად არჩევნები ჩატარდა 2016 წელს, ჩატარდა 2020 წელს, ოპოზიციის და ასე გააკეთეს, რომ ოპოზიციის ნაწილი იყიდეს, ნაწილის ფული გადაუხადეს. ანუ ჩვენ ოპოზიციას როცა ვუყურებ და რაღაცა იდეებს წარმოადგენდნენ და ვპირდებოდნენ, ყველა რაღაცას კარგს პირდება, ეს ადამიანები დღეს თუ აქ იყვნენ, უცებ ხდებიან იქ, მერე იქ და საზოგადოება უარესად იბნევა. ანუ საზოგადოება ვეღარ ხდება და აი ბოლო კლოები რაც დაიდო ფოკუს ჯგუფების, იკარგათ ჩანს, რომ საზოგადოებას დაკარგული აქვს იმედი საერთოდ, ანუ ვერ ხდებიან იდენტობას. ასე წასვლა დაბრუნებას რო ნახავს ადამიანი პოლიტიკოსის სადირწმუნოს მისი აქაც რაც არ უნდა მიმტკიცოს და ციფრებით გამომითვალოს და რაღაც არ ვიცი, მკითხავებიც მომიყვანოს, რომ ეს ესე იქნება, მას აღარ დაუჯერებ, ხო? იმიტომ რომ ეს ანუ ერთხელ რომ ადამიანს შეცდება ორჯერ, სამჯერ, ან ათჯერ უკვე ერთეგეს გააკეთებს, ანუ აღარ გჯერა იმ ადამიანს, ხო? და სწორედ დღეს გამოსავალს მიამაშე ხედავ, რომ ის ოპოზიციური პარტიები, ვინც დღემდე რაღაცა
მეტნაკლებად იმიჯი შეინარჩუნეს და თანმიმდევრულად იბრძოდნენ, იმ პარტიებმა უნდა შეძლონ ერთმანეთთან ლაპარაკი და სწორედ ის პოლონური кейსის გათამაშება. Ანუ გასაგებია, რომ ყოველას თავისი არჩი, ანუ თავისი უნდა თვითონ იყოს გამარჯვებული, მაგრამ ასევე კვლევები აჩვენებს, რომ 5% ძალიან ცოტა პარტიაც ხდება, ანუ თითქმის არავინ, გარდა ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების. Ანუ სწორედ ის ალგორითმი, რაც ივანიშვილმა დაგვიბარა, წერეთელმა რა, ივანიშვილმა დაგვიბარა თეთრი და შავი, ხო? Ანუ უნდა იყოს პოლარიზება, და ამ პოლარიზებას აკეთებენ და მიყვებიან დღემდე, ხო? ოპოზიციამ ისე გაიაზროს და ყველაზე უფრო უნდა გაიაზროს ამ ოპოზიციის ამორჩეველმა, რომ რეალურად ის ლიდერები, ვინც იქ არიან, ისინი არიან მათი დაქირავებულები. ის ხალხი აძლევს მათ ლეგიტიმაციას. ანუ თავისი პარტიის წევრებმა უნდა მოსთხოვონ თავიანთ ლიდერებს, რომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ეს ქვეყანა მართლა ევროპისკენ წავიყვანოთ და ნორმალურად ცხოვრება შევძლოთ, ბავშვებიდან დამთავრებული მოხუცები დასრულებული, ჩვენ მაშინ რაღაც გაერთიანებას უნდა ვიფიქროთ. ამას თუ არ გააკეთებს თვითონ ის ამორჩეველი, ლიდერი ყოველთვის იქნება მომართული იმის გულს თავის უპირატესობა დაამტკიცოს, რომ ის არის ძლიერი. ეს ბუნებრივია. ხო, ბოლოთვე არაც მისმის აქამდეც იყო, მაგრამ ახლა გამძაფრდა და უფრო გამძაფრდება დარწმუნებული ვარ, ეს არის ძახილი ნაციონალების, ანუ ყოველას კოლექტორ ნაციონალად მონათლა, იმიტომ რომ ინდივიდების მოსპობა, ის სუბიექტების მოსპობა ბარის ის რითაც არის ხელისუფლება დაკავებული. მე მაინტერესებს, ხო არ ფიქრობთ, რომ ეს არის გამოძახილი ხელისუფლების რეაქცია იმაზე, რომ შესაძლოა ახალი მძლავრი მოთამაშე გაჩნდეს, იმიტომ რომ მე ხშირად ვიმეორებ, ძალიან საინტერესოა, თუ მესამე ცენტრი გაჩნდება, აღარ იქნება ორპოლუსიანი ველი, რასაც ყველა შევეჩვიეთ, ხო? მედიის წარმომადგენლებიც მუდმივად არჩევნებზე ორ ძირითად მოთამაშეს ხედავდით და თითქოს ამ ორმაში თანდქა ყველა დანარჩენი მოთამაშე. ახლა თუ ეს მოცემულობა შეიცვლება, ეს ხომ არ არის ის საფუძველი, რაც გრის შიშს ხელისუფლება. ანუ უნივერსალური ალგორითმი შექმნეს, იმდენად დემონიზება მოახდინეს ნაციონალური მოძრაობის და ასე მოვიდნენ ხელისუფლებაში, ანუ ერთი ლეიბლინგი, ანუ სახელდება იყო, რომელიც მიწებს, ბევრი რაღაცის მიწებება შეიძლება. ესეც რუსული მეთოდი არის. რუსული პოლიტექნოლოგია, ანუ ყველა დანარჩენი ადამიანი, მეც მათ შორის ნებისმიერი არ ვიცი, ყველა ვინც მუშაობდით და რაღაც კრიტიკას გამოთქვამდით კონკრეტულობით კი გაგვახსოვს ეგეთი. ყველა ისწებოდა, არ მარტივად მიეკვრებოდა ამ სახელდებას, ანუ სისხლი 9 წელი ნაცები შედასრულებული იყო იმის იქით, მე განხილვა აღარ მიდიოდა. ამიტომ ეს ამას გააგრძელებენ ცხადია. გააგრძელებენ ასევე და ამ დეზინფორმაციული კამპანიები და ტროლების ფაბრიკებით კიდევ უფრო უარეს. ნებისმიერ აქტივობას იყენებენ, მაგალითად, ახლა როდესაც ეს მატრონას ხაზზე მოხდა რაღაცა გაურკვევლობა, იქ ისიც რაღაცა უღმერთოები და მთლიანად ლიბერალური ჯგუფები, დემოკრატიული რაღაცა რეფორმების მისტრაფის ადამიანები, ან მოაქციეს ამაში და რაღაცა უღმერთოები დაარქვეს. ხო, ანუ ესეც რაღაცა სახელდება იყო. როდესაც მევახშეების ამბავი გაჩნდა, ყველაზე მეტად იმ კაცი ის ნაცვლად ვისაც ახლიდან აკდებდნენ თუ იმ ქალის დაზარალდა ლელო, იმიტომ რომ კამპანია, რომელიც აწარმოეს მათ დეზინფორმაციული გვერდებით, ანუ ბანკები იყვნენ დამნაშავე და არა ის მევახშიან ვიღაცა ქართული ოცნება, რომელმაც ამ ყველაფერს ამდენი წლის მანძილზე ხელი შეუწყო, ხო? ანუ ამ მსგავს თემებს ისინი იმდენად კარგად იყენებენ, ქსელებით და ისე კარგად ამუშავებენ, რომ საზოგადოება მე შეხავთ შეცდომაში. ეს ის ტექნოლოგიებია, რაც ოპოზიციას შლის. დაშლიდა დღემდე და დაშლის კიდეც, თუ ისინი არ გადაწყვეტენ ერთად გომას. ან ძალიან ცოტა რაღაც იგავების არ ხო, ანუ თუ ერთად რო შეკრავ ისრებს, ვერ გადატეხავ, ხო? ანუ ძალიან მარტივი, ან ძალიან მარტივი ალგორითმი მოგწეს იმისთვის, რომ ივანიშვილის რაღაცა მრავალი სიმართლის ეპოქა, უფრო სწორად რუსეთის პუტინის მრავალი სიმართლის ეპოქა დავასრულოთ ერთად გომი და ერთი სიმართლე, რომელიც ერთი სიმართლე გვაქვს სინამდვილეში. ამ თავი შინაარსის გარშემო, თორე შინაარსის გარშემო გაერთიანების გარეშე ეგოების და შინაარსის გარშემო გაერთიანების გარშემო უნგრეთის кейსიც გვაქვს, სადაც უბრალო ერთი კოლგის ქვეშ ერთობა ოპოზიციას მოუტანა ის, რომ ისტორიაში ყველაზე ცუდი შედეგი დადეს მათი არსებობის განმავლობაში, დაიდო ყველაზე ცუდი შედეგი. ამიტომ ხო სხვაობა იმაში კი არ იყოს, ვინ ვიზე ცუდია, არამედ შინაარსში. კი, ნამდვილად შინაარსი იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ შინაარსი სხვათაშორის იცაა, რაც ოცნებას ყველა სხვა დანარჩენ უნარჩვევას ერთად არ აქვს. ოცნები შინაარსიც უნდა გავახსენოთ ყოველჯერზე ალბათ ადამიანებს, თავისუფალი ფული, უფასო ფული და ასი ქარხანა. ეს ისება და სამართლიანობა. ოცნები შინაარსი არის ერთი ირაკლის მეორე ჩანაცვლე. დიდი მადლობა. მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გიორგი ბუტიკაშვილს, ნიკა ფარულოვას უსმენდით ღამის თავის ფორმატში. ამით დღევანდელი გადაცემა არის დასრულებული. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეყურეთ. ჩვენ ერთმანეთს ხვალ უკვე დღის სტუმარში შევხვდებით.